გიორგი, გამარჯობა. გილოცავ პრესის თავისუფლების დღეს. უნდა დავიწყოთ ერთგვარად ზოგადი მიმოხილვით და პირადი გამოცდილების გაზიარებით, მაგალითად შენთვის როგორც ჟურნალისტისთვის, რას ნიშნავს პრესის თავისუფლება და როგორ შეხვდი ახალ მონაცემებს, ამ შემთხვევაში გულისხმობ საერთაშორისო ორგანიზაცია რეპორტერების საზღვრების გარეშე ყოველწლიურად აქვეყნებს ზოგად შეფასებას ქვეყნების 2020 წლის ინდექსის მიხედვით. ბოლო ერთ წელში საქართველოში პრესის თავისუფლების მდგომარეობა გაუარეს და ეს გამოც ქვეყანა მე-60 ადგილიდან 99 ადგილზე გადაინაცვლა. როგორ შეაფასებდი ამ მონაცემებს? პირველი პრესის თავისუფლების დღეს რაც შეეხება, ნუ სიმბოლური დღე არის ეგ ჩვენთვის ყველასთვის, ჟურნალისტებისთვის და შეხსენება ყოველ წელს იმის, როგორი უნდა იყოს თავისუფალი პრესა, უნდა იყოს დამოუკიდებელი, რომ და იყოს დამოუკიდებელი, რომ იყოს ობიექტური და ბალანსებული და ცდილობდნენ რაღაც პოზიტიური სოციალური ცვლილებების მიღწევას. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეგ არის პრესის, მედიის ვალი და მედიას უნდა კონდეს ამის შესაძლებლობა თავისუფალი მედია გარემოს პირობებში. რეპორტიორების საზღვარგარეშეს შანგარის რაც შეეხება, ძალიან სამწუხარო იყო დღეს, მაგრამ პრინციპში ამას ველოდით წელს, იმიტომ რომ პირველ რიგში გვახსოვს 5 ივლისი, რაც ხდებოდა შაშა 5 ივლისს და ანგარიშშიც აღნიშნული იყო, რომ უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის თავდასხმა იყო მედიაზე 5 ივლისს, ხო, შაშა გვახსოვს 50-ზე მეტი ჟურნალისტი და მედიის წარმომადგენელი დაშავდა და თავს დაესხნენ და ზოგიერთი მათგანი ძალიან ძიმედაც და ერთი შემთხვევა პირდაპირ ვერ დავუკავშირეთ მაგას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გვახსოვს ერთი ადამიანი კიდევ გარდაიცვალა ამის შემდეგ ერთ კვირაში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ცუდი, მართლა ძალიან ცუდია, რომ ამას ველოდებოდით, იმიტომ რომ წინასწარ ვიცოდით და ეს მოკლედ ეს დღევანდელი ანგარიში პრინციპში არ არის პირველი შეფასება, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში მოყვის, ხო, ბევრი სხვადასხვა თუ გინდა ქართული გინდა საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მედიის კვლევაზე მუშაობს, ამბობს, რომ საქართველოში მკვეთრად გაუარეს და მედიის თავისუფლება. და ყველგან არის ეს ერთი და იგივე შეფასება, რომ მედია არის მართალია მრავალფეროვანი, ანუ პლურალისტული, მაგრამ ძალიან უკიდურესად პოლარიზებული. ეს ერთი და მეორე, მედიის მიმართ დამოკიდებულება არის ასევე გაუარესებული და ჩვენ გვახსოვს იგივე თუნდაც ხელისუფლების მხრიდან მედიის ნაწილის მიმართ გაკეთებული ძალიან ბევრი განცხადება, რომელსაც ასევე მოყოლია რეაქციები როგორც ორგანიზაციების, ასევე ნუ თუნდაც ოფიციალური პირების მხრიდანაც და ეს ძალიან მოქმედებს ეს ერთი მხრივ მედიის რეპუტაციაზე და მეორე მხრივ მოქმედებს თვითონ მედია გარემოს გაუარესებაზეც. საინტერესოა, რომ ეს ორგანიზაცია მედია გარემოს ძირითადად აფასებს 5 ინდიკატორის მეშვეობით, ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, კანონმდებლობა, სოციალური ინდიკატორი და უსაფრთხოება. მთავარ გამოწვევებსაც ამ კატეგორიების მიხედვით ასახელებენ ძირითადად. აი, უფრო ვრცლად რო ვისაუბროთ, შენთვის პირადად რა სახის გამოწვევები, პრობლემები და საფრთხეებია მეტად შესამჩნევი და დამახასიათებელი ჩვენი მედია გარემოსთვის? ალბათ ყველა მიმართულებით გვაქვს გამოწვევა. ანუ უსაფრთხოება, კიდევ ერთხელ 5 ივლისმა გვაჩვენა, რომ უსაფრთხოება არის ძალიან დიდი გამოწვევა მედიისთვის და მანამდეც და მერეც ჰქონდა ესეთი შედარებით მცირე მასშტაბის, თუმცა ასევე საყურადღებო პრობლემებიც. მაგრამ ბოლო დროს ერთი, რაზეც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, არის მედიის მიმართულებით და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების მიმართულებით კანონმდებლობა. ჩვენს კანონმდებლობაზე ბევრი კომპეტენტური შეფასება ამბობს, რომ დღეს ჩვენი მოქმედი კანონმდებლობა სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების კუთხით არის ერთ-ერთი საუკეთესო და იძლევა გარანტიას, გამოხატვის თავისუფლების კუთხით გარანტიას. და არის მცდელობები ყოველ შემთხვევაში, ჯერ ეს პროცესი არ დაძრულა და იმედი მაქვს, რომ არც დაიძრება, მაგრამ არის მცდელობები, რომ თქვათ ის, რომ მედიის საკითხები, რომლებიც დღეს არის თქვათ მედიის თვითრეგულირების სფეროში და ჩვენ თავხდებით, რომ მედიის, ანუ მედიის გამოხატვის თავისუფლების დასაცავად თვითრეგულირება არის საუკეთესო გზა,
გვაქვს მცდელობები სხვადასხვა მხრიდან, რომ ეს თვითრეგულირების სფეროში მოქცეული საკითხები გადავიდეს რეგულირების სფეროში. რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო შესაძლოა, თუ მოხდება საკანონმდებლო ცვლილებები, შესაძლოა, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს უკვე საშუალება ჩაერიოს იმაში, როგორ და რას აშუქებს მედია, რაც არის საგანგაშო. ყოველ შემთხვევაში, ახლა ეს საკითხი ეგრემ წვავე დარდგას და იმიტომ რომ არ არის არც განხილვა დაწყებული პარლამენტში, არც არაფერი, თუმცა შაშან წლის ბოლოს ერთი საკანონმდებლო ინიციატივა უკვე შევიდა პარლამენტში და არის ეს საკანონმდებლო ინიციატივა არის კონკრეტულად ცილისწამების თემაზე, რომელიც შესაძლო არის, რომ შემდეგ უკვე გადაიზარდოს იმაში, რომ ისეთი ინტერპრეტაცია შეიძლება მიეცეს ამას, რომ იყოს მედიის დარეგულირების მცდელობა. სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ღიაობა სხვადასხვა მედიის მიმართ, ასევე გვესმის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ვთქვათ ამა თუ იმ მედიას არ ეძახიან სახელმწიფო ვთქვათ პრესკონფერენციებზე და ასე შემდეგ. Ну, ამ შემთხვევაში გულისხმობთ ოპოზიციური მედიები, ის მედიები, რომლებიც ამბობენ, რომ არიან ოპოზიციურად გაწყობილები და ეს გვაქვს. Да ну, მესამე ჩემთვის პირადად როგორ უკვე არა თქვა რაღაც პოლიტიკური თუ რაღაც გადმოსახედიდან, ჩემთვის როგორ ჟურნალისტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა თვითონ ეს პოლარიზაცია, რომ გვაქვს ჩვენ მედიის ორი მხარე. Ну, ამ შემთხვევაში ვაპარაკობ პრინციპში რეალურად საუბარი არის ტელევიზიებზე, იმიტომ რომ ტელევიზიები დღესაც საქართველოში დღემდე არიან ყველაზე პოპულარული ინფორმაციის მიღების და გავრცელების საშუალება, ანუ ადამიანების უდიდესი ნაწილი ინფორმაციას მიიღებს ტელევიზიიდან და ასევე ყველა კომპეტენტური ორგანიზაცია ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენთან ეს მედია არის პოლარიზებული და ნაწილს აქვს მიკერძოება ხელისუფლების მიმართ, ნაწილს აქვს მიკერძოება ოპოზიციის მიმართ, რაც ჩემი აზრით პრობლემა არის და იდეალურ შემთხვევაში ალბათ ვისურვებდი, რომ კონდეს ისეთი მედია, რომელიც ასრულებს პირნათლად თავის საქმეს და არ არის არავის მიმართ მიკერძოებული, არ ერიდება არავის კრიტიკას და არის კონტროლებელი გადაწყვეტილების მიღების პირების. გიორგი, რამდენიმეჯერ ახსენე 5-6 ივლისის მოვლენები, აი ბოლო წლების განმავლობაში ჟურნალისტების დევნის შევიწროების ეწოლის მრავალი ფაქტი შეიძლება გავხსენოთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან, სხვადასხვა მედია საშუალებებიდან, მათ შორის იყო მაგალითად რუსთავი ორის საქმე, იყო აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელში 2019 წლიდან განვითარებული პროცესები, ასევე 5-6 ივლისის მოვლენები და ძალადობის მასშტაბური შემთხვევები, ასევე აი საზოგადოებრივი მაუწყებლის ბოლო ამბები დაკავშირებული გადაცემა ახალ კვირასთან. ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი ერთგვარად, თუმცა მაინც რომ განვიხილოთ, რომ არ განვიხილოთ აი ცალკეულ შემთხვევებად, რა საერთო სურათს გვიქმნის თითოეული ეს ეპიზოდი მედია გარემოსთან მიმართებით? საერთო სურათი ძალიან მოკლედ რო ვთქვა, ის არის, რომ მედია ვეღარ, ანუ მედიას არ ეძლევა საშუალება შეასრულოს თავისი საქმე. და თუნდაც ჟურნალისტების დევნა ჩვენ გახსოვს თავდასხმები, ხო, 5 ივლისის შაშან წლის დასაწყისში, მე მგონი 2 თუ 3 თავდასხმა იყო რამდენიმე ჟურნალისტზე. მოდი ცალკე თავდასხმები გავიხილოთ, ერთი არ თვითონ ეს თავდასხმები პრობლემა არის და ბევრს ლაპარაკობთ იმაზე, რომ იგივე ხელისუფლების ეს რიტორიკა ჟურნალისტების მიმართ არის წამახალისებელი ამ თავდასხმების, რომ მუდმივად გვესმის, რომ ეს ადამიანები არიან ესეთები, ისეთები, შესაბამისად იქნება საზოგადოებრივი განწყობა, რომელიც გადაიზარდა აი ამ ყველაფერში თავდასხმაში, რასაც ხედავთ. ეს ერთი. და მეორე უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა ამ თავდასხმის შემდეგ, თავდასხმების შემდეგ არის ის, რომ პრინციპში იგივე 5 ივლისის საქმე რო ავიღოთ, კი ვიღაცები დააკავეს ამის გამო, მაგრამ მუდმივად არის ლაპარაკი და მუდმივად ჩვენ ვამბობთ იმაზე, არა მარტო ჩვენ, ასევე ამას ლაპარაკობენ გავლენიანი და კარგი რეპუტაციის მქონე ეს ორგანიზაციები, რომ არაფერი არ გააკეთა ხელისუფლებამ ძალადობის ორგანიზატორების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კვირების განმავლობაში გვესმოდა მოწოდებები, მუქარა და პრინციპში იყო, მინიმუმ იყო შესაძლებლობა, რომ ამაზე გამოძიება დაწყებულიყო, თუმცა ამ ძალადობის ორგანიზატორების მიმართ არ არის მართლზომიერი მიდგომა.
ყოველ შემთხვევაში ამ გადმოსახედიდან. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, რაც ხდება, როგორი დევნაც არის მაგალითად ჟურნალისტების რუსეთში, რომელსაც ახლა ძალიან კარგად ხედავთ, ხო, აი მომის მიმდინარეობის დროს, კიდათ კანონმდებლობის კუთხით, კიდათ ფიზიკური და ასე შემდეგ. თუ ასე გავაგრძელებთ და ჩვენ არ ქვეკნება, ან ჟურნალისტებს არ ექნებათ იმის საშუალება, რომ უსაფრთხოდ იმუშაონ, მაშინ არ ვიცით სანამდე მიგყვანს, ხო, უფრო სწორედ ვიცით სანამდე მიგყვანს და არ გვინდა რომ აქამდე მივიდეთ. და ამის მთლიანად შეფასება რეალურად ძალიან მარტივი არის, ის რომ კიდევ ერთხელ ჟურნალისტებისთვის დღეს საქართველოში არ არის უსაფრთხო გარემო და ჟურნალისტების რეპუტაცია ხალხში არის ძალიან ფაქტობრივად განადგურებული, ჩათვალეთ, იმიტომ რომ დღეს, როდესაც გადიხარ ქუჩაში, გადიხარ ხალხში და ეუბნები რომ ჟურნალისტი ვარ, უფრო დიდი შანსია რომ უბრალოდ აგრესია გამოიწვიო, ვინც არ უნდა იყო, არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, რომელი მედიის, რომელი ტელევიზიის, რომელი ონლაინ მედიის, თუ ასე შემდეგ წარმოადგენელი ხარ, უბრალოდ სიტყვა ჟურნალისტი უკვე იწვევს აგრესიას ხალხში და უკვე ჩნდება ხალხში იმის განცდა, რომ შენ ცდილობ რომ რაღაც გააფუჭო ამით, ან მათ გაუფუჭო რაღაცა, კითხვას ვერ სვა, ყოველთვის მუდმივად შენზე მოდის აგრესია. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისებიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საფრთხე შეგრძნება უფრო მეტია. და თუნდაც რო ავიღოთ მაგალითად და დაახლოებით ესე 8-10 წლის წინ, კი, ყოველთვის იყო ხოლმე, იყვნენ ესეთი ხალხი, ვისაც, ну, არ უნდა დათხოვე მედიასთან ლაპარაკი, მაგრამ სულ ვიხსენებ, იგივე აქციებზე, როდესაც გადიოდი, მათ შორის ის აქციებზე, რომელიც ხო, ანუ 5 ივლისს ხო ეს ყველაფერი მოყვა თბილისი პრაიდის მარშის გამართვის თემას. იგივე ამბავი ქონდა ხოლმე ჩვენ ყოველ წელს 17 მაისზე, ხო? ხალხი გამოდიოდა და ჟურნალისტები მუნივად ვაშუქებდით, კი, ყოველთვის იყო ჩვენ მიმართ რაღაცა შეძახილები, ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან იშვიათად იყო ხოლმე ის, რომ თუნდაც მაგ დროს რაღაც წლების წინ, როდესაც მუშაობდით ხოლმე, ნაკლებად იყო ესეთი ფიზიკური აგრესია, როცა დღეს ჩვენ ვართ ფიზიკური აგრესიის რისკის ქვეშ მუდმივად. აი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რომლის გადაწყვეტაც პრინციპში არის სახელმწიფოს ვალდებულება, იმიტომ რომ როგორც ნებისმიერი ტიპის ძალადობა უნდა რეალურად აღმოფხვრას შესაბამისმა საკანონმდებლო ან სამართალდამცავმა ორგანოებმა. არის ძალიან საინტერესო ჩანაწერი კვლავ ზემოთ აღნიშნულ ანგარიშში, როდესაც პოლიტიკურ და პარტიულ ინტერესებზე ვსაუბრობთ, ერთი, როდესაც დიდი მედია საშუალებები იცავენ თავიანთი მფლობელების ინტერესებს და მეორე, როდესაც ხელისუფლება ერევა სახელმწიფო მედიაში და კრიტიკას პასუხობს ცენზურით და დაშინებით. ანუ ყოველივე სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს და რა რეალობა შეიქმნას. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ დემოკრატიული ქვეყანა, მედიის არსებობა ამის არის გადამწყვეტი. ანუ უფრო სწორედ, ისეთი მედიის არსებობა, რომელსაც ხალხი ენდობა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ კიდევ ერთხელ იმას, რომ მედია არის ხელისუფლების და ყველა შემთხვევაში ხელისუფლების მოდარაჯე ძაღლი, რომელიც მუდმივად უყურებს რამე ხომ არ დააშავა ვიღაც გადამწყვეტილების მიმღებმა ადამიანმა, იმ ადამიანმა, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა მოსახლეობის წინაშე და მედიის ვალი არის ეს, არა მარტო უბრალოდ ფუნქცია კი, არა, მოვალეობა არის, რომ ეს ყველაფერი გააშუქოს და მიიტანოს ხალხამდე. და ჩვენ ვიცით, რომ მედიის გაშუქებას ძალიან ხშირად მოყოლია ისე დიდ ქვეყნებში, თუნდაც ამერიკაში მოყოლია მაგალითად პრეზიდენტის გადადგომა. ხო, მედიის მიზანი არ არის, რომ გადააყენოს პრეზიდენტები, მედიის მიზანი არის, რომ ამხილოს უსამართლობა და ამხილოს კორუფცია და ასე შემდეგ, ხო? თუ ჩვენ გავანადგურებთ მედიის რეპუტაციას, ანუ უფრო სწორედ ჩვენ რა, თუ მედიას რეპუტაციას გავანადგურებენ, შესაბამისად დაიკარგება მედიის მიმართ ნდობა და თუ მედიის მიმართ ნდობა დაიკარგება, ეს პირველ რიგში ხელს აძლევს ისევ ძალაუფლების მქონე ადამიანებს. შესაბამისად, თუ ასე გაგრძელდა, როგორც გრძელდება დღეს, მართლა ძალიან ცოტა გვაშორებს იმისგან, რომ მედიამ სრულად დაკარგოს ადამიანების ნდობა და სხვა კვლევები ასევე ჩვენ გვეუბნება, რომ მედიები ნელ-ნელა კარგავენ, ანუ ადამიანები მედიის მიმართ ნელ-ნელა კარგავენ ნდობას კიდეც. ის რომ გვაქვს ჩვენ პოლარიზაცია, ის რომ
რეალურად გვაქვს რაღაც ამბის, ხო, მხოლოდ ორი მედალი ამბის, მაშინ როცა არ არის შავი და თეთრი, ხო? ის ყველაფერია ჩვენი გული ხდება და მედიამ ზუსტად ის უნდა აჩვენოს, რომ მხოლოდ შავი და თეთრი არ არის ყველაფერი. და ამ შემთხვევაში მხოლოდ ეს სურათი გვაქვს. ესეც კიდე ერთხელ აძლევს ხელს საქართველოს კონე პირებს და იმის ვარაუდი, რომ რა მოხდება შემდეგში, სანდე შეიძლება მიგვიყვანოს, შეიძლება მიგვიყვანოს ისევ ერთხელ იქამდე, რომ მედიამ დაკარგოს ნდობა საბოლოოდ და არ ვიცი, დავკარგოთ დემოკრატია, დავკარგოთ ის, რაც არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, სიტყვის გამოხატვის თავისუფლება. და საბოლოო ჯამში კიდე ერთხელ მივიდეთ იქამდე, რომ აღარ ვიყოთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ და გვინდა ვიყოთ ესე დასავლური ტიპის დემოკრატიის მქონე სახელმწიფო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მედია გარემოზე ვსაუბრობთ, აღვნიშნოთ ასევე რეიტინგის გავლენა პროდუქტზე, ანუ როგორ იცვლება მაგალითად რეიტინგის პრიორიტეტულობას, როგორი გავლენა აქვს თემებზე თუ იმ საჭიროებებზე, რაც შეიძლება საზოგადოებას ჰქონდეს, და ასევე ხარისხი და ჟურნალისტური ეთიკა. შენ დაკვირვებით ამ მხრივ როგორია გარემო, როგორი პროდუქტი ვრცელდება და რამდენად არის, თქვა, შესაბამისობაში აღიარებულ სტანდარტთან. ძალიან სუბუქად რო ვთქვა, უკეთეს ვისურვებდი, რომ იყოს ჩვენი მედია ყველა მხრიდან. და არაზრუს მე არ მალავ იმას, რომ რომელი მხარეც არ უნდა იყოს მედიაში, რეალურად მხარეები მედიაში არ უნდა არსებობდნენ, უკვე პრობლემაა, რომ მხარეები არსებობს, უკვე პრობლემაა, რომ არის პოლარიზაცია კიდევ ერთხელ და ეს არ არის ფუჭი სიტყვა, ნამდვილად არის პოლარიზაცია და ნამდვილად გვაქვს ჩვენ ხელისუფლების და ოპოზიციის მიმართ მიკერძოებული დიდი მედიები. რაც საერთაშორის ნაკლებად ეხება, ძალიან ნაკლებად ეხება ონლაინ მედიას, რომელზეც ეთიკის და სტანდარტების კუთხით ვერც ჩვენ და ვერც პრინციპში ამ მედიის მკვლევარები ვებს ვერ ამბობენ, იმიტომ რომ ყველაზე უფრო დაბალანსებული, ყველაზე უფრო ეთიკური ამ ქვეყანაში არის ონლაინ მედია, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ძალიან ცოტა რეიტინგი. და ის მედიები ან ტელევიზიები ამ შემთხვევაში, რომელსაც ყველაზე დიდი რეიტინგი აქვს, ამას სამწუხაროდ ვერ მიყვებიან და კი, ძალიან დიდი პრობლემა არის. აი ეს სენსაციურობა და ძალიან ხშირად ეთიკის და სტანდარტების დარღვევა, მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი რეიტინგში ეჯიბრებიან ერთმანეთს. იდეალურ შემთხვევაში ალბათ მედიები ერთმანეთს უნდა ეჯიბრებოდნენ, რა ვიცი, ეთიკურად გაშოქებაში, რა, სულ ერთია კიდევ ერთხელ, რომელი მხარე არის, რა, ამიტომ ვიღაცა ცილი დამწამოს, ახლა რომ ვიღაცა ან ერთ მხარეს მიჭერ პოზიციას, ან მეორე. სულ ერთია ჩემთვის, მედია არის მედია და მედიას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულებები, რომელი ვალდებულებებიც უნდა დაიცვას და პირველ რიგში ეს არის აი იმ ფუნდამენტური ღირებულებების დაცვა, იმ ეთიკის და სტანდარტის დაცვა, რომელიც ძალიან ხშირად დაუწერელი კანონებიც არის, ანუ ეს არ არის გუშინ და დღეს მიღებული რაღაცა რომელიმე ორგანიზაციის მიმართ, ეს არის ეთიკის უნივერსალური სტანდარტები, რომლებიც რაც არსებობს პროფესიული მედია, პროფესიული ჟურნალისტიკა, იქიდან მოყოლებული დღემდე გვაქვს, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი ნელ-ნელა დავივიწყეთ სამწუხაროდ. ეგეც არის, ანუ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მედია კარგავს საზოგადოების ნდობას, ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ადამიანები ნაკლებად ენდობიან ამ მედიებს, ხო, და ადამიანები ეძებენ ალტერნატიულ წყაროებს იმისთვის, რომ გაეცნონ ინფორმაციას. მაგრამ ეს უმას ვიძახი, რომ ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ აუდიტორიას ალტერნატიული გზების ძიება, როცა ჩვენ თვითონ ვართ ინფორმაციის გამავრცელებლები და ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია მათ მივაწოდოთ ინფორმაცია ისე, როგორც ისინი იმსახურებენ. და კიდე ერთხელ, ეს არის ჟურნალისტური ეთიკის, სტანდარტის, ბალანსის, სამართლიანობის პრინციპების დაცვით. რასაც ჩვენი მედია სამწუხაროდ უმეტეს შემთხვევაში, მოდი არ ვიტყვი 100%, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში დღეს სამწუხაროდ ვერ პასუხობს. და ბოლოს, გიორგი, რას ეტყოდით და უსურვებდით ჟურნალისტებს საქართველოში? მოდი, მე თვითონ ვისურვებდი, რომ საქართველოში ჟურნალისტიკა და მედია იყოს დაბალანსებული, მიზდევდეს დასავლური კარგი მედიის სტანდარტებს, იყოს ყოველთვის სამართლიანობის მხარეს და არასდროს არ საუბრობდეს რომელიმე პარტიული პოზიციიდან.
მადლობა გიორგი და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხო გარემო და დევნისგან თავისუფალი გარემო ჟურნალისტებს. ხო, ამას არ ვისურვებდი, ამას მოვთხოვდი უფრო ხელისუფლებას, რომ ჟურნალისტებს გქონდეთ. ხო, აი მოდი ამასაც ბარემ ვიტყვი რა, ანუ ერთი არას ვისურვებ და მეორე ამბავი არის ეგ, ანუ როგორიც არ მე რა ჩვენ რაც არ უნდა ვაკრიტიკოთ მედია ნებისმიერი კუთხიდან საბოლოო ჯამში, როგორიც არ უნდა იყოს მედია, როგორც არ უნდა არღვევდეს თუნდაც ის სტანდარტებს, ხელისუფლება, სამართალდაცავი უწყებები, სასამართლო ყველა ვალდებული არის, რომ პირველ რიგში დაიცვას ადამიანების უსაფრთხოება და მედიას შეადგენენ ასევე ადამიანები. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს გარანტირებული მედია გამოგონა სახელმწიფოს მხრიდან. ანუ ეს უფრო მეტად არის მოთხოვნა, რომლის უფლება გვაქვს, ჩვენი ფუნდამენტური უფლება არის, რომ ვიყოთ დაცულები საფრთხისგან. და ეს უფლება თავისთავადზე აქვს აღებული სახელმწიფოს და მან ეს უნდა უზრუნველყოს. შესაბამისად, ამას ვერავის ვერ ვსურვებ, ამას პირდაპირ მოთხოვდი სახელმწიფოს, რომ დაიცვას მედიის უსაფრთხოება. მადლობა გიორგი ინტერვიუსთვის და ძალიან ვრცელი ინფორმაციული პასუხებისთვის. ვისურვოთ, რომ მომავალ წლებში აღარ იყოს ასე ვთქვათ დაქვეითება არც ერთ საერთაშორისო ანგარიშში თუ ადგილობრივში თუ ასე შემდეგ და იყოს უფრო მეტი ნდობა საზოგადოების მხრიდან მედია საშუალებების მიმართ.